მომიმუშავე რობუქსების საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა კუთხეში არის ლოგინი, დააწაკეთ, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი. ბახაკი განახებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერეთ თქვენს Roblox-ის სახელს, ჩემ შემთხვევაში არის Melfly Hopi. და ამის შემდგომ ჩაწერეთ Robux-ების რაოდენობას, ჩემ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ ჯგუფში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დააწყებით confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებას. მოგესალმებით, როგორ ვიყო? ყურები. ერთი წელი დაუწიო ხმას, ბიჭო, ყურები მეტკინა. მოგესალმებით, მე გორობა დღეს შემოგთავაზებთ Roblox-ის ახალ ცბროს ვიდეოს. განათებას ესე მოვატრიალებთ თქვენს ნებართვით და მოკლედ გადავწყვეტ რომ გადამიღოთ ცბრო, იმიტომ რომ ითხოვდა ხალხი, გაიგეთ და ეხა, ნუ თუ ითხოვდა რატომაც არა ეხა, ხო? ალბათ დამეთანხმებით. ხო, და მე ცოტა რიყოს მომენატრა. ესე თამაში არ გადამიღია რამდენი ხანია და მეც გადავწყვეტე რომ მეთქი უცებ გადავიღებ თქო რა. ნიღაგ ზედმეტი პროგრამები უნდა გავთიშო, თორე ზოგადად Roblox-ი ვაფშე და ცბრო ისეთი თამაშია, რომ კომპიუტერს ოუ, რამხელა FPS-ია, ხო არ გადავ 300 FPS-იო, ბიჭო, აი მე. ხო, და ცბრო ისეთი თამაშია, რომ ჩაულებრივად კომპიუტერს აჭედინებს რა. აჭედინებს ეხა რა, ფრიზებია რა. გინდა არ გინდა. ცბრო. სათამაშო ეგრე ცბროში მენა ეგრე, მეტრო FPS-ზე დამოკიდებულია ეს ყველაფერი და მაგიტო რა. ანუ პატარა დროპები არის, თორე ხა თამაშით ყველა ითამაშებს. უბრალოდ მე ხო იცით როგორ ტიპარი დისკომფორტი რო არის პატარა, ეგრე ვეღარ ვთამაშობ მე. ნუ ეგ არის და кайხანი არ მითამაშია და მე თქვი გადავწყვეტე რომ გადავიღებ ხო ბარემ თქო რა. წინაზე იყო იმაში აქვია. აუ დამავიწყდა ბიჭო. PUBG Mobile-ს რო გადავედი, წინას TDM-ი დაუძახე და ერთმა დამიწერა TDM-ი, არ ქვია მაგას. ვიცი რა არ ქვია TDM-ი. Team Deathmatch-ი რა, უ დამავიწყდა რა ქვია ზუსტად. ხო და აი ეს რა ქვია. ყველა-ყველას რო კრავს რა, ენაზე არ მომდგას ხა ეგ სახელი, მაგრამ ნუ რეალურად TDM-ს შეგელია დაუძახო მაგინას. Free for all-ი როა. ხო და მოკლედ აი რა ცოტა ვითამაშე და მომამეთ იარაღზე რო გადავწოდე რაღაც აუ კაროჩი რა ტერორისტებმა მოიგეს სამწუხაროდ მოკლედ წავიდა და ნახოთ აბა ნუ ამათთან წაგება ნახოთ დარღის ჩემი აზრით და აკაემით ვართ ამ შემთხვევაში დავიძარით ნახოთ რა იქნება და როგორი იქნება სიტუაცია და გამოვასწროთ. გამოსწრება შემოსკულს ხო პრო კილები არ მომეწონა. ანუ კილები არისო რეალურად, გაიგეთ ახლა. თუ კილები არისო, ეგ აბოზია. ოპა. ახლა კრატო მგონია რომ თავს გამომიყოფენ. უი, მე რამდენი ხანი თამაში არ მითამაშია და What the hell man? რა გაკეთდა? არა, გამოდახოთზე და აგურდით. მინა დაგადუგებია. მაინცაა ტერორისტები, მაგრამ it's okay. აა, ორი ერთზე თუ მოუგო ყველას არ ვიცი რა. აა, 19 აქ HP-ს მე. უკნდა ნადგება. არა, მაგრამ ეს. ბიჭო, რაღაცა ისე ვერა ვარ, გაიგეთ? აი, რო არ მითამაშია დიდი ხანია, PUBG Mobile-ის ფიზიკაზე ვარ გადასული, რასაც გქვია. აა, რაღაცა არ მომწონს FPS-ს. ო, რა ვარ ვიცი, მაგრამ რაღაც ძალიან მაღალი ის მღენია. DPI mouse-თან შედარებით, მაგრამ კაი, ნუ. Mouse-ის თუნდაც თამაში sensitive-თან შედარებით, მაგრამ კაი არაფერი. რაღაც მოჩი უკვე უგრძნო უფრო ფორმაში არა ვარ. ამის გამოსწორება უნდა სიტუაციის, მა. დავნერვიული. არა, ვაფშე ვერაფერი ვერ გავაკეთე. აი, მოდი თიმი გადავცვალოთ რა, იმიტომ რომ სულიგებენ ტერორისტები და იქნებ counter terrorist-ში მეც გამართოს. მარტო მოგება ხო არ არის კაცო რა? კაი, უნდა გამოვაწეროთ სიტუაცია. 327 FPS-ი მაქვს ასტაო. გადაო. 327 ამბავე. გაიწია. მე იქნებ გავარტყათ one tap-ით, აბა. კი, იცი.
აი ამ თამაშის ფიზიკა ვერ დავუღავი. თავი გამოწეული მქონდა და გამარხა. აი არო ის ძმა გადარევა შეიძლება რა. გადარევა შეიძლება ჩვეულები რა. აუ არა ეს ჯამ ქართველებს არის ჩეთი ხო არა აქვთ ა? რაც ნიტოა ბიჭო. რაც ნიტოა. მე ძი ხრას ვიცი ვიცი? აი შანსები რო არ დაუტოვოთ მაგ თემაში. გონი რომ ვერ გავრაშოთ. 1-3-ზე მაგ ძალიან კრიტიკულად ვერ შევაფასებ რა ჩემს სტატებს, მაგრამ მე არ მომწონს, გაიგე? ანუ კაი, გავრაშეთ, გავრაშეთ, მაგრამ მაგ კიდე იქნება კამანდა. აკეთებინ არავინა. ვა. ვა. აი, ორი კაცი დარჩა. მალე, მალე ძმა. დიფიუზი უნდა გავუკეთოთ, მალე. შედი, შედი. ბიჭო, მათი რას თამაშობტო? ბიჭო, ძალიან კაი პლეიერია. მაინც მოკლა. მაგრამ რა აზრია ბიჭო? არა ბიჭო, მათე რა კაი მოთამაშია მათე. წარო, კარგად გავუკაჩე იმათ, მაგრამ მათემ რა კარგად ითამაშა? არა, საო. ხო იცით როგორ ვიტყვი, არ მიყვარს ხოლმე რა ის ვიდეოში რო არ ჩავსვა და რაც და აი კადრების ამ მოხება იმ პონჩი რო ვითომ გამოუჩდე რო ცუდი მოთამაშე, ცუდი მოთამაშე რო არ გამოუჩდე და ხო იცით პირდაპირი ადამიანი ვარ, აი რასაც ხედავთ იმას პირდაპირ ვაკეთებ და ვდებ რა. ანუ რაც ჩანს ესე იგი ვსიო, ხო ასე ხარ რა. ანუ არ მინდა ეს შეფუთვა ვიდეოსი რო აი ვითომ მაგარი მოთამაშე ვარ და რეალურად რაც არის ისე ხოთებით რა პროდუქტი იდება წინ ჩაოლებრივად რეალური ეს შეფუთვები და აუ მათე მომკლა და ამ ვიდეოს არ დავდებ და მეგეთი ტიპი არა ვარ რა. არა ბიჭო, ვაკვირდები მართლა აი არ ვიცი რაღაც ისე თამაშობენ რო აა არ მათე მართლა კაი მოთამაშია, მაგას წყალი არ გაუვა. ნუ თიმ არ გამიმართლა თქო შეიძლება ითქვას, ნუ არ ვიცი, არ ვიცი. Ну, ეს რო წაგებულია მაგას 200-ზე, მაგაზე 200-ზე არ არის და მოდი გადავიდეთ შემდეგ მატჩზე. Ну, мамი შემდეგ მატჩზე გადავიდეთ, მაგრამ კიდევ ერთი თამაში მინდა რა. ამიტომ რომ ну, ეს ხელი არ წაგმოვიდა. Ну, თქვენ ეს მატჩებიც არ წაგმოვიდა. ერთიც ვერ მოვიდეთ. მათე ყავთ ძალიან ძლიერი. მათე რო ჩემი ტიმში იყოს მოვიგებდით. თუმცა ეგ არაფერი, კაი. ახლა აქ გამოვლენ დავიდე რო. არ ვიცი რა. აი აა, კაი, ეს მეუკალი, მაგრამ ნუ ფორმაში უნდა ჩავჭდე. ყველა ვარიანტი. ფორმაში არ ვიზრდება. უკანი დგა ბიჭო, აი მე. ადამი, ცი, ძალას უგრძნობ, მაგრამ ვერ ვიყენებ. ეგ არის და ეგ რა. აა, თამაშის ფიზიკას არ ვარ შეჩვეული. ნუ ახალ მატჩში შემოვედი სასტავ. სანამ ესენ თამაშობენ, მეთქი უცებ კომენტარს გავაკეთებ, თქო რა. ესეთი რაღაცა მინდა უთქვა სასტავ. ენტუზიაზმი პრობლემა მაგდა ვაგვარებ რა და მინდა დამეცხო და დამაყოლია რა, თუმცა მესამე ტურს ზუსტად ენტრი პოინტის მისებში რომ შევდივარ, ვერფავ. მომნება ვიტრავალიო უნდა გააკეთო ეგ მისიაო. და რავი, ეგ მისია რო ნახე სერვერის შექმნა უნდა და აუ, კაროჩი, მთელი ამბებია რა, ვერ გავარკვე რა უნდა და ნუ ჰოპეთა კავშირში დავუკოსდე და მაგაზე ინფორმაციას მიიღებ თუ არა გაგძელდება მაგ ეპიზოდების გადაღება ყველა ვარიანტში, მაგრამ თქვენც გინდოდათ ვაკვირდები. აი ხა, იმიც ვიქნებ რომ აქ მაინც გავკაჩავთ. როგორც ტიმეითებს ხოლმე, თუმცა აქ უკვე ვხდები რომ ცუდი გადაწყვეტილება მიიღეთ. აქეთკენ დამოსვლას უკვე ერთი კაცი დაგვიდეს თუ არა. კი. ნახე, გაფლეშეს და მთელი ამბები რა, და მაგიტო იყო ცუდი გადაწყვეტილება აქ მოხდა, მაგრამ ახლა გაშლილზე გამოვიდეთ პრო და დავაკვირდეთ რა სიტუაციაა. აქეთკენაც არავინ არ არის. ბომბ ჰას ბინ პლანტედ.
Zum Majan, ich hab die Gitchen, zum Majan. Okay. Das ist interessant, man. Das ist interessant. Ui, Tamas ist mit Sachen mal als Horror, ja, da mal jut, wie John. Mit Jara, die Sachen mal als. Oh, wow, wie sie. Handicaption, Handicaption. Давай, цвет. Ага, ага, хочу сюда укать из этого. Он конец ситуации. Он керки. Марай, как там товары с ней приятелись. Когда учили два. Пичок, аргира, губарок, аргира. Чезле бы это сром беди, я ги, я бенди. А вар уйти, пичок, я цауэр, а вар хозы. Она кеткен цауэр, а вар нахуй, я лезу. Ага, шел бы угадать, как сурка, ай, килеп, сыре, порагин, да, омара, мардо, килеп, я рад, бичу, мэм, минда, мети, мети, упру, цалла, сукур, цену, бити, атрай. Ай, хай, сар, мукта, бичу, о. Бичу, атрай, укур, цену, бити, цалли, анди, цаллас, цалли, анди, цаллас. Εγώ τα είπε να εγκρεύε. Εγκρεύε τα είπε να. Ωι και θέ. GG. Νου. Μου να έχω τα βέρτη εγώ κακά τσάβανες μου. Handicapped. Handicapped. From my team. Is. Ist immer die eine Team ist. Ah, immer die Team selber. Weil das ist zu der KD, ich glaube, das ist ja mit Team Banzi auch. Alla, das ist mal. Kann ich gleich. Kann ich auch in der Gamma wieder, ist ja? Nun, geil. Oh, Argamma und Dian. Alba, die man hier kürzen. Au, au, ey, da. Ui. Ui, ich hab mir wirklich gesehen, ich hab mir so verrückt. Da wird aber gut. Aber ich hab auch die Katze, die Mauer gibt es auch die Katze. Zeit. Oh, okay. Ist echt halt schon, ist aber mit, Manda, mit. Ugan. Ugan, Bro. Why me? Orraga, Uge, ja. Kanat, Kura. Rato, bicho, rato, toi. Ein Magas, mir hat da wuschu, bitz mal, tippa, talit, mugla. Kai, ich muss zum Auge, Kai, ich muss zum Auge. Aber ich muss die Tür tiefer gehen. Na, gut, das ist gut. Kai, ich muss zum Auge. Das ist gut, Tipp. Ah, da war ich minus 30. Minus 3. Kann. Zalas, look at him, Zalas, do the same play, try harder, oh. Wow, nice English, my English or English. Certified Valugi was a two-hour war moment, oh. My English or English. Also, guys, I hit, I would say, it's Bazaar of Benz, man, was an English, sorry, my English or English, bro. I'm gonna miss you, damn tanches, bitch, oh, bitch, oh. Da, die hat's am Aura. Ich. Akit keine Ogazi, bitch. Akit keine Ogazi, akit keine Ogazi. Wow. Zei dann, akit keine Ogazi. Oh, immer so gönne dann müde. Die dann meri akit dann gar mehr schütte. Gami, geh. Akit dann gar mehr schütte. Rassak zieh, die. Bitch, jetzt rum müde. Che mien Mama ist damals. Damals wo jetzt. Ah. Jo, jetzt noch Uri, ja da. Ну, террористы, как ему увидят, мара. Hello, YouTube, такой комментарий вообще да уцарь, я мать, а? Да хай, йо. Давай. Так, это ли гос? Такой не перечем, если цепро сахали дохи. Ви чура троллери, я нахерем сейчас. Да, могу сами увидеть, чем сахал видео шио. Не да, трешен, ма периоптром, могу куда-то туда сахека увидеть, тура. О-хо-хо, магари гачи, сейчас, мам. Давай, минус. Окей. Афиши, абара, кренейти, молотови, абара. Ай, гацхай. Ай, сейчас, ай, гэцэма, ага, да, гэмоне. Исухэ даусадца, вичи. Ну, слоби, габарт, ад.
გავარტყი. ბიჭო, აი რამე არა, აი არ მისმის რა. დედასკე ვიცები, ერთი ხო გაგარტყი. 15 HP რატო დაგჭა. 85 HP რატო დააკლდა? ამე ხსნის მე. ბრონი ხო არ ქონდა? ეხა რა ბრონზეა საუბარი, ანუ სტანდარტულ მატჩში ვარ შესული, ნო სკოპი გავარტყი. რატო არ ჩამითვალა ძმა? Ei, prosta magari te khaus ra. Egiti ragatsa, prosta magari te khaus ra. Ragatsa skikamen, bilo cheteri goniat. Nu ar vitsa khai gamdian cheteria, mara. Ragats punchi bicho qma qopilo var, gaige? Imas qela kikaws da, kho ar gavkiko martlo, tkomets fikrobdi. Chamoqda. What the? Ez gagikot martsla tsma, tsvetchi unda gagikot. A. Gagikot tsma, gaukharot guli. Gaigike. Ush, maimuna. Ez ogor gavtisho ekha. Gavichalichi. Ara, mes gavtis, ei ga tskhrianit. Mhm, ბიჭო, რაღაც კარგად მიდის საქმე, მინდა აღნიშნო. წინა ხელში არ გამიმართ რა. აი, ეგ სამი კაცია მომიწე. აი, ხა დამიძინა, სადა ხართ, გამოდით, ბიჭო. ოძვირი. ოძვირი. მაიკი კი მოვკალი, მაგრამ აკეთკენ ეს პრობლემა მაქვს მოსავალ კაცია. აქ დააბეს. ზოგადად სკისერი გაწერა. ჩვენი არ მაგაა. მაკენტოში მოვკალით? ა მაგისტელიოს, მაგისტელიოს მოვკალით, ჩეთერიო მინდა. ჩემი არაღიო, დაუვარდა თუ რა თემა, არ ვიცი. მოდი გადავიდეთ იქიდან, აბა ერთი ხა აკეთკენ მოვაგებინოთე. აი მოდი, მაი განკი არა, მოდი აბა ერთი. ბალანს, პლიზ, ბალანს, ბალანსი, მაი ფრენდ, ბალანს. ახლა ჩვენ მოვიგოთ, წესით მოვიგოთ. წინაზე ჩემი თიმეთები საერთოდ წამოვიდნენ, თუ ორჯდები ერთი აქედან იყო. უი, კი, კი. სწორად მახსოვს. კიდე აქ. ვა, რა კარგად გათვალა ჯიგარმა. მალადეც. მოკლედ ამათმა დაჭამეს ერთმანეთისას და ამათინერები აღარა მაგ წავედი მე დავასრულე ვიდეო და ალბათ თქვენც ის წარმატებები და იმედია მოგეწონთ ეს ვიდეო. მანამდე კიდე დალაიქეთ და გამოიწვევთ.